რუსეთის პრეზიდენტი დიმიტრი მედვედევი კრემლში ინდოეთის პრემიერ-მინისტრ მანმოჰანომ სინგჰომს შეხვდა. მედვედევი მოხარული არ ქვეყანას შორის ურთიერთობების გაღრმავების გამო და მიიჩნევს, რომ მსოფლიო კრიზისის მიუხედავად რუსეთ-ინდოეთის ურთიერთობა ორივე ქვეყნისთვის სასარგებლო იქნება. ჩვენ დიდი ხნის განმავლობაში ჰქონდა კარგი ურთიერთობა, მათ შორის ეკონომიკური თვალსაზრისით. კრიზისის მიუხედავად სავაჭრო ბრუნვა 9-თვის მანძილზე 8%-ით გაიზარდა და ვიმედოვნებთ, რომ წლის ბოლოსთვის კიდევ უფრო გაიზრდება, განაცხადა რუსეთის პრეზიდენტმა. რუსეთსა და ინდოეთს შორის დადებული ეგრეთ წოდებული ქოლგაშეთანხმება ბირთვული შეიარაღების საკითხებში თანამშრომლობის გაღრმავებასაც გულისხმობს. შეხვედრის შედეგები გაერთიანდა საერთო დეკლარაციაში, რომელიც მხარეთა აზრით მნიშვნელოვანია რუსეთ-ინდოეთის შემდგომი პარტნიორული ურთიერთობებისთვის. მოლაპარაკებებში ასევე ჩართულები იყვნენ სხვა ლიდერებიც: რუსეთიდან სერგეი ლავროვი, ვიცე-პრეზიდენტი სერგეი ლობჟანინი, პრეზიდენტის მრჩეველი სერგეი პრიხოტკო, თავდაცვის მინისტრი ანდრეი სერჯუკოვი, მინისტრი მრეწველობისა და ვაჭრობის საკითხებში ვიქტორ ხრისტენკო, ენერგეტიკის მინისტრი სერგეი შმატკო, ინდოეთში რუსეთის ელჩი ალექსანდრე კადაკინი და სხვა სამინისტროების წარმომადგენლები.